წყალი მოვსვათ ჯერ. თქვენც გასმევთ კაცო, მაგას დაგამადლით. ცივად მორთმეულსთან. Yo, ორი კვირა უზივარ ალბომებს Eminemის და ყველა ფეხის გადადგმაზე punchline-ს ერწყმის. ჩემი ხედვის მონაკვეთები ახლოდან ტრეკის დასაწერი მიზეზი მომეცით ხო და რავი, მადლობა თქვენ. ნოლი დანდობა ჯერ Excel-ის დავალების, მერე ტრეკის წერის და ბოლოს თქვენის. თქვენ ბოლოში ჩემი ნერვი სუეცრად შეტოკების გამო დამსტალკეს თორიზე შენზე ტრეკი ნახო მე რომ ყოფილიყავი მეორე კურსელთაგანი დაიცა, ისედაც მეორე კურსელი ვარ, შეტენილი საგნებით, მარა დუხით სულ მგელი ვარ, გავარტყი უნივერსიტეტს, ჭაობის უბნებში ვარ, მარა მართლა რომ ყოფილიყავი ცნობილი თავისა სტავებში მოჭრილი თავით მე ვერ გამომარჩევდი, რადგან ჩემი სტილი ლაინერი შტრიხებია, ჩემი რეპუტაცია ინსტაზე ფოლოვინგებია. დილით ხეივანზე ისე გადმომიჭრა ქალმა, მიპასუხე თავი როგორ შევიკავო, კბილი არ გავკრა ქერა გოგოს თორიზე რომ აბღუილებს სუბარუს. ე წამშალა ბიჭო, მე წინა ძალიან მეც ფიქრობ თავიდან რომ დაუბადებულიყავი გოგო. ამ ალბათ ფულიან ბიჭებს მიწერდი მხოლოდ ქარმითებზე საძმო რომ დაესწრებოდა, მეც მივიდოდი და მეც ხვერები გამომეზრდებოდა, ანუ ყველა გზას მივყავარ კაცობამდე. აუ, წავალ ბოქსზე, შევალ 3 წელი ფეხს ვითრევ, ჭიდაობას დავიწყებ, მეტოქეს ქვევით შევითრევ და მერე მიყვირს თურმე გეობას რომ ტენიდნენ. იო, ტვინმანთხოვა ნიკოტინიანი სიოცალი ფილტვი, მეკითხება რა ვერ ჩამოყალიბ ბიოფილტვი, იქეთ ლიშბი ისევ ისე ტვინმა წაიღოს, ისევ გავახურებ, ისევ გავახურება იქოს. ტვინმანთხოვა ნიკოტინიანი სიოცალი ფილტვი, მეკითხება რა ვერ ჩამოყალიბ ბიო ინსტაგრამ, ანუ ხარ ამორალურიო, კაი დროსია აიქოსი მაქვს და რას ვამბობდი მეორე კურსელებზე? ტანჯული ხალხი, ფრიუნის კრახი, ეგერ შუადღის 3 ლექციის საათი გვერდით მიზის ბრატი იქ იცის დაჩი, დაჩი ვეკუელია, დაჩი ჭკვიანია, უნდა პონტი, მარა იაზრებს რომ გვიანია, რადგან მთელი ცხოვრება რომ მიუძღვნა წიგნებს, 21 წლის ასაკში ისევ იგივეს იღებს, რასაც მაშინ, მარა სახლში შეეცვალა სიტუაცია, მამამისთან გადალახა ძმაკაცური დისტანცია, ანუ უკვე შეუძლია ბლიად თქვა სახლში, დედამისთან არა, დედამისი ჯერ კიდევ დაჩის, მაგრამ დაჩის გონია რომ გჯობია, კანონია მისი, ვისაც მაღალი GPA აქვს ის არის პრინცი ან და მეფეა ამ მასებში, ეს იმათ პასუხობ, ვისაც კითხვა გაუჩნდება ამათ რას ვერჩი. კიდევ გაიცანით ლილი, ლილი მაგარ ტანზეა და მაინც უნდა ჯიმი და იგი რა ქვია, პილატესი, რახან თავს მიხედოს გადაწყვიტა წინა წელში სარკეში ფოტოებით უკაცრავად საჯდომის, მარა რაქნა შეყვარებული და ეს ერთად არ გამოდის. მოდი, მოდი, გაშორდება ზაზა, სულ მიზეზოდ და სასოდავ ბიჭს საუბნევს ცხოვრების თავგზას. ზაზა გადაყვება თავზე, სხვაზე არ იფიქრებს, იფიქრებს მასზე, ხო და ჩვენი ლილიც გადაიფსამს თავზე, გადაიფსამს, იმიტომ რომ გოგონები ხომ არ შვებიან იმას. მერე მოვა ლილი ჩემთან და არ შემარჩენს სიტყვას, მე დავება იმას რომ ქალებს პარადი მიხავს და ჩემი გრუზინობით უკვე ვურჩენ ძალიან ბევრ კითხვას და გვერდში ქალის გარეშე ვერ მივაღწევ ერთ მიზანს და თუ ამას არ ვაღიარებ, გამოდის ტრავმები მაქვს. კაი, იოგაზე ვივლი კიდე, გრუზინი რომ დამიძახე, ზუსტად იქ ვიფიქრე, ეს რა გაკადრეს ნიკუშა, მეთქი ნახე დაჟე იმდენად გამიხტას რაზუ ქაუნტერი ჩავთე და ბა ბა ბრა გადოუარე სიტყვა თუ გაგზა ბებია შენი დავაულთავე 2004-იანმა 90-იანების სტილში, სანამ ახსენებ ჯერ ქლორი გამოივლეთ პირში. ტვინმანთხოვა ნიკოტინიანი სიოცალი ფილტვი, მეკითხება რა ვერ ჩამოყალიბ ბიოფილტვი, იქეთ ლიშბი ისევ ისე ტვინმა წაიღოს, ისევ გავახურებ, ისევ გავახურება იქოს. ტვინმანთხოვა ნიკოტინიანი სიოცალი ფილტვი, მეკითხება რა ვერ ჩამოყალიბ ბიო ინსტაგრამ, ანუ ხარ ამორალურიო, კაი დროსია აიქოსი მაქვს თან.